ამწუთებში კოალიცია ქართული ოცნება შეხვედრებს ლენტეხში მართავს წინასაარჩევნო პროგრამას და ხედვებს მხარდამჭერებს კოალიციის ლიდერები გააცნობენ. დღესვე დაგეგმილია შეხვედრები ლეჩხუმშიც კოალიციის ლიდერი ცაგერის მოსახლეობას შეხვდება. ლენტეხში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა იმყოფება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ნოდარ, მოგესალმებით. Я коалиция ქართული ოცნების ლიდერს აქ ლენტეხში ქართული ოცნების ოფისთან რამდენიმე წუთში ელოდებია, როგორც ჩვენთვის ამწუთებში გახდა ცნობილი ბიძინა ივანიშვილი უკვე ლენტეხში იმყოფება და აქ ასევე შეკრებილია მოსახლეობა, რომელიც დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისგან მოისმენს სწორედ ქართული ოცნების ძირითად სამოქმედო პრიორიტეტებს. დღესვე დღევანდელ შეხვედრაზე ასევე იგეგმება გამოსვლა უხუცესთა საბჭოში და სწორედ უხუცესმა საბჭომ საკუთარი ინიციატივით ასე ვთქვათ გადაწყვიტა მოსულიყო დღევანდელ შეხვედრაზე და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისთვის თავად გაესწრო ის პრობლემები, რომელიც ლენტეხის მოსახლეობას აწუხებს. დღეს დილიდან ასევე ლენტეხის ქუჩებში ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები საინფორმაციო შეხვედრებს აწყობენ და ასევე მსვლელობებს კოლონებით და მოუწოდებენ ლენტეხის მოსახლეობას მოვიდნენ დღევანდელ შეხვედრაზე, მოისმინონ კოალიცია ქართული ოცნებისაგან ის პროგრამა და ის პრიორიტეტები, რომელსაც ოცნებას თავაზობს როგორც ლენტეხის, ასევე საქართველოს მოსახლეობას და ასევე კოალიციის ლიდერი, როგორც ქართულ ოცნებაში გაგვიმართეს, მზად არის დღეს მოისმინოს ის პრობლემები, რომელიც აქაურ მოსახლეობას აწუხებს. ველოდებით ბატონ ბიძინა ივანიშვილს ქართულ ოცნებას. პოლიციები აქ დაგეგმილი. ლენტეხი და ლენტეხები ბედნიერები არიან. პირველ რიგში უხუცესები მიმართავენ და ისინი თავიანთ სიტყვას იტყვიან. უხუცესები ერკვევიან სვანეთს, რა სჭირდება, რა სტკივა, რა არის ყველაზე აუცილებელი და პრიორიტეტული და თვითონ გამოთქვეს სურვილი და რა თქმა უნდა ჩვენ ხალხს უჭერთ ამ საქმეში უხუცესებს. უნდა ხალხს ცვლილება და ეს ცვლილება უნდა იყოს. და სვანი ხალხი დაუდგება ბატონ ბიძინას გვერდზე აუცილებლად და ყველაფერი კარგად იქნება ნორმალად იქნება. დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ასევე შეხვედრას გამართავს ცაგერშიც მაქსიმე აღმსარებლის სახელობის ტაძარში მივა, რადგან დღეს მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღე გამართება და ასევე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ცაგერის მოსახლეობას შეხვდება და მათგანაც მოისმენს პრობლემებს, რომელიც ცაგერში საზოგადოებას აწუხებს. მადლობა ნოდარ. ლენტეხიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა კოალიცია ქართული ოცნების შეხვედრების გეგმებზე.